დილამშვიდობისა საქართველო დღეს 27 მარტია უყურებთ კურიერს 8 საათზე მე ანუკა კინკლაძე ვარ. ყოფილი ხელისუფლების მაღალი თანამდებობის პირების საქმიანობის შემსწავლელი დროებითი საგამოძიებო კომისია დღეს დილიდან კვლავ შეიკრიბება. კომისიის წევრები აგვისტოს ომთან და 2008 წლამდე ოკუპირებულ ტერიტორიებზე არსებულ ვითარებასთან დაკავშირებით განხილვებს განაგრძობენ. დილის 10 საათისთვის საკანონმდებლო ორგანოში ამჯერად ზაზა გოგავას, მამუკა ყურაშვილსა და შალვა ჯანაშვილს ელოდებიან. საკითხის განხილვა კომისიამ გუშინ დაიწყო. კომისიის შეკითხვებს უკვე უპასუხა რამდენიმე ადამიანმა, მათ შორის ყოფილმა პრემიერმა ზურაბ ნოღაიდელმა და საგარეო საქმეთა ყოფილმა მინისტრმა გრიგოლ ვაშაძემ. ის ადამიანები უნდა გამოიკითხონ, რომლებსაც უშუალო მონაწილეობა ჰქონდათ იქ აგვისტოს ომში. ნაწილი გამოკითხულია, ნაწილს კიდე გამოკითხავთ კომისია, რაც ეხება ძირითადად, რა თქმა უნდა, პოლიტიკურ ხელმძღვანელობას, მათ პასუხისმგებლობას საომარ მოქმედებებში და აქედან გამომდინარეობს ზუსტად ეს მიზანი, რომ კომისია ბოლომდე მოიძიებს იმ მტკიცებულებებს, რომელიც მტკიცებულებებიც გახდება დარწმუნებული ვარ საფუძველი ნაციონალური მოძრაობის როგორც პოლიტიკური ძალის გაუქმების. თავარი ინტერესი რაც მე მქონდა ამ საგამოძიებო ეგრეთ წოდებულ კომისიას მიმართებაში ეს იყო ის კითხვები და ის მიზანი, რისთვისაც 2008 წლის აგვისტოს ომს იძიებენ და არსად როდესაც რუსეთის აგრესიაზე საუბარი არ არის და საქართველოს დადანაშაულება არის ინტერესი და როდესაც ვიცით უკვე ჟენევაში გაცხადებულად თუ რამდენად გააძლიერებს ეს რუსეთის გავლენას და რუსეთის სურვილს, რომ საქართველოს სუვერენიტეტი კიდევ უფრო შესუსტდეს, ამ ვითარებაში რა თქმა უნდა მთავარი კითხვა წელუკიანთან არის, რა მიზნით კეთდება ეს ყველაფერი. რამდენიმე ადამიანი იქნება გამოკითხული, ერთ-ერთი მათ შორის იქნება გენერალი ყურაშვილი და მე შევახსენებ ჩვენ საზოგადოებას, რომ გენერალი ყურაშვილისვე განცხადება არის ის, რომ როდესაც კოდორის ხეობას შეუცვალეს სტატუსი, დაარქვეს ზემო აფხაზეთი და უმტკივნეულოდ გადააბარეს ოკუპანტს, გენერალმა ყურაშვილმა ეს ყველაფერი შეაფასა როგორც ქვეყნის ღალატი. ასევე ძალიან ბევრი რაღაცა უკვე გამოაშკარავდა, რაც ჩვენ ისედაც ვიცით, უბრალოდ საჭირო არის, რა თქმა უნდა, ყველაფრის მტკიცებულებები და ფაქტებით გამყარება, რომ შემდეგ ეს პროკურატურას გადაეცეს. ჯარემა ან ერთ წლამდე პატიმრობა სწორედ ამას ითვალისწინებს მუხლი, რომლის მიხედვითაც საგამოძიებო კომისიასთან თანამშრომლობაზე უარის გამო მამუკა ხაზარაძის წინააღმდეგ პროკურატურამ სისხლის სამართლის საქმე აღძრა. იგივე მუხლი თელის პასუხისგება ბადრი ჯაფარიძესაც. ხაზარაძე საგამოძიებო უწყება მოწმის სტატუსით დაიბარა, თუმცა ცნობილია, რომ ყოფილი ბანკირი მიზეზების ახსნას თუ რატომ არ გამოცხადა კომისიის ხდომაზე, მხოლოდ მაგისტრი მოსამართლის წინაშე აპირებს. ანალოგიური მოთხოვნა ექნება ბადრი ჯაფარიძესაც. პროკურატურაში საქმე საგამოძიებო კომისიის მიმართვის საფუძველზე დაიწყო. ხდომაზე, სადაც ლელოს ლიდერები არ მივიდნენ, შპს მაგნატის საკითხი განიხილებოდა, რომლის ქონებაც ტიბისი ბანკის უშუალო მონაწილეობით კეზერაშვილის კომპანიის მფლობელობაში გადავიდა. მიუხედავად ამისა, პოლიტიკურ დევნაზე საუბრობს ლელო. მეოთხე ხდომაზე მათ მონახეს დრო იმისთვის, რომ ხაზარაძე და ჯაფარიძე მიიყვანათ აბსოლუტურად თითქოს გამოწვეული და მოგონილი საქმით. ამიტომ აქ არ ლაპარაკი მარტო რაღაცაზე, ეს არის პოლიტიკური დევნის ინსტრუმენტი, მეტი არაფერი და პოლიტიკური დევნის ინსტრუმენტი ამოქმედეს. ხაზარაძემ თქვა, რომ ის მივა მაგისტრ მოსამართლესთან გამოკითხვაზე და იქ კითხონ რაც აქვს. ეს არის ის ფორმა, რა ფორმითაც მას უნდა ელაპარაკოს აი მოძალადეებს, რომლებიც დღეს პოლიტიკურ დევნას ახორციელებენ მასზე. პოლიტიკაში მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ მოვიდნენ, რომ ამოფარებოდნენ პოლიტიკას და თავიანთი დანაშაულებრივი ქმედებები მიეჩქმალათ და დაემალათ. ამ ადამიანებს არ აქვთ სათქმელი არაფერი, არ შეუძლიათ რომ საზოგადოებაში არსებულ კითხვებს პასუხი გასცენ, ამიტომაც ისინი თავს არიდებდნენ და არიდებენ საგამოძიებო კომისიაში მისვლისგან. ეს ადამიანები როგორმე ცდილობენ, რომ თავიანთი კანონდარღვევის და კანონის სრული უგულებელყოფის ვადები როგორმე გაახანგრძლიონ. ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები და მასში ოპოზიციის მონაწილეობა საკითხზე ხელისუფლების ოპონენტთა შორის კვლავ ასახთა სხვადასხვაობაა. ოპოზიციის ნაწილი 4 ოქტომბრის არჩევნებში მონაწილეობას კატეგორიულად გამორიცხავს. მეორე ნაწილი თემას შექმნილ ვითარებაში არარელევანტურად მიიჩნევს და მოვლენათა განვითარებას ელის. კენჭისყრაში აუცილებლად ჩაერთვება გირჩი. ოპონენტების ნებისმიერ გეგმას და გადაჯგუფებას უშედეგოდ თვლის მართველი გუნდი ქართული ოცნება. დარწმუნებულია, რომ ოპოზიცია სერიოზული მარცხისთვისაა განწირული. თვითმმართველობის არჩევნებთან დაკავშირებით გვაქვს ძალიან მკაფიოდ ჩამოყალიბებული პოზიცია, რაც გულისხმობს იმას, რომ ამ ვითარებაში, ამ სტატუს-კვოში ადამიანის უფლებები ყოველდღიურად ირღვევა, ფინანსური სანქციები უწესდება როგორც ქართულ ოცნებას, ისე ქართული ოცნება უწესებს ქართველებს ამ ქვეყნის სიყვარულისთვის
სანქციებს და კონკრეტულ ჯარიმებს შეუძლებელია უბრალოდ ვისაუბროთ თვითმმართველობის არჩევნებში შესვლაზეც კი. და ჩვენი მთავარი мотивация არის არსებული სტატუს-კვოს თავიდან ბოლომდე შეცვლა. ვილად რომ თქვა არის სასაცილო, კოლექტიურ ნაცმოძრაობას ფაქტობრივად არანაირი კოორდინაცია აღარ აქვს, მაგრამ ისინი ელოდებიან თავის დავალებებს, რომლებიც უნდა მიიღონ თავიანთი უცხოეთის პატრონების მხრიდან. ასე რომ საზოგადოება ამ ყველაფერს მე დარწმუნებული ვარ, რომ კარგად შეაფასებს და კიდევ ერთხელ უკვე თვითმმართველობის არჩევნებზე ქართული ოცნება კიდევ ერთხელ მოიპოვებს დამაჯერებელ გამარჯვებას. სტამბოლის მუნიციპალურმა საბჭომ, რომელშიც დეპუტატების უმრავლესობა ოპოზიციონერია, მერის მოვალეობის შემსრულებელი აერჩია. თავად მერი ექრემ იმამოღლუ კი უკვე კვირაზე მეტია ციხეში რჩება. მერის მოვალეობის შემსრულებელი ქალაქს იმამოღლუს ვადის ამოწურვამდე უხელმძღვანელებს. უკანასკნელი 10 წლების განმავლობაში თურქეთში ყველაზე მასშტაბური პროტესტი კი გრძელდება. ასობით 1000 ადამიანი აკრძალობის მიუხედავად ქუჩაში გამოდის. ქვეყნის მასშტაბით დაკავებულია 1100-ზე მეტი პირი, უმეტესობა მათ შორის ჟურნალისტები ამ დრომდე საპატიმროში რჩებიან. სახალხო რესპუბლიკურმა პარტიამ მომხრეებს კომპანიების, ორგანიზაციების სია წარუდგინა, რომლებიც მათი აზრით მთავრობას მხარს უჭერენ და მათ ბოიკოტი გამოუცხადა. სიაში მოხვდნენ ტელევიზიები, კვების ობიექტები და გამომცემლობები. ერდოღანი ოპოზიციას ძალადობის ორგანიზებაში ადანაშაულებს და ოპონენტებს სამართლებრივ პასუხისმგებლობას პირდება. ემანუელ მაკრონს შეხვდა პარიზში ვოლდიმერ ზელენსკი. შეხვედრის შემდეგ პრეზიდენტებმა ელისეის სასახლეში პრეს-კონფერენცია გამართეს. ითქვა, რომ უკრაინა საფრანგეთისგან 2 მილიარდი ევრო სამხედრო დახმარებას მიიღებს. მაკრონმა განმარტა, რომ დახმარების ახალი პაკეტი უკრაინელი სამხედროების პირველად საჭიროებებს უნდა პასუხობდეს. საფრანგეთისგან უკრაინა ტანკსაწინააღმდეგო რაკეტებსა და უპილოტო საფრენ აპარატებს მიიღებს. ამასთან ერთად საფრანგეთის პრეზიდენტმა აღნიშნა, რომ ნაადრევია რუსეთისთვის დაწესებული სანქციების მოხსნის განხილვა. სამშვიდობო მოლაპარაკებების პირობებზე ისაუბრა უკრაინის პრეზიდენტმა. ზელენსკი იმედოვნებს, რომ შეერთებულ შტატებს საკმარისი ძალა აქვს იმისთვის, რომ რუსეთს უპირობო ცეცხლის შეწყვეტა აიძულოს. ზელენსკი მიიჩნევს, რომ რუსეთის წინააღმდეგ სანქციები უნდა შენარჩუნდეს და გაძლიერდეს. რეგიონული პოლიტიკა, ეკონომიკური ზრდა და ხელისუფლების როლი ამ სახელწოდებით ჩატარდა ეკონომიკური ფორუმის მე-17 დისკუსია. შეხვედრა ტრადიციულად პარლამენტის თავმჯდომარემ გახსნა. მასში საქართველოს ბიზნეს ასოციაციისა და ვისოლ ჯგუფის პრეზიდენტი, ასევე ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტის რექტორი მონაწილეობდნენ. ეკონომიკური ფორუმის ფორმატში ჩართული იყვნენ საკანონმდებლო და აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენლები, ასევე ეკონომიკური სექტორის ცალკეული კომპანიის ხელმძღვანელები, მფლობელები და პარტნიორები. ვისაუბრეთ და შევაჯამეთ ბოლო პერიოდში თუ რა ეკონომიკურ შედეგებს მიაღწია ჩვენმა ქვეყანამ, რა მიზნებია დასახული, განსაკუთრებით ხაზი გავუსვი, რომ ეკონომიკური განვითარება არის ჩვენი წარმოდგენით არის ეროვნული ინტერესის დონის საკითხი. მშვიდობის პოლიტიკა, რომელსაც საქართველოს ხელისუფლება ეწევა, განსაკუთრებით ბოლო 3 წლის განმავლობაში არსებულ გამოწვევების ფონზე, გვაძლევს შესაძლებლობას, რომ გქონდეს ეკონომიკური ზრდის ყველაზე მაღალი ტემპი კონტინენტზე. დისკუსია შეეხებოდა ქვეყანაში არსებულ ტენდენციებს უპირატესად ეკონომიკური კუთხით, ასევე რა თქმა უნდა გეოპოლიტიკურ ჭრილში. საუბარი შეეხებოდა სწორედ ხელისუფლების, ბიზნესის და განათლების სექტორის თანამშრომლობას, იმ გამოწვევებს და იმ შესაძლებლობებს, რომელიც აქ ჩვენ გვაქვს. და კიდევ ერთი ფორუმის შესახებ კლიმატის ცვლილებებით გამოწვეული კატასტროფების რისკის შემცირება საქართველოში. ამ პროგრამის ფარგლებში სპეციალური შეხვედრა გაიმართა. გამოვლინდნენ და დაჯილდოვდნენ კონკურს უსაფრთხო თემის გამარჯვებულები. 2 სათემო ორგანიზაცია, 10 სკოლა და 6 საბავშვო ბაღი. შეხვედრაზე ყურადღება გამახვილდა საკითხის საგანმანათლებლო და ცნობიერების ასამაღლებელ ღონისძიებებზე. ამ პროექტის ფარგლებში მოგესალმებათ 11 მდინარის აუზში ხორციელდება შესაბამისი ინფრასტრუქტურის დამონტაჟება, რომელიც მისცემს საშუალებას წინასწარი შეტყობინების პრევენციის ეროვნული დონეზე ხდება შესაძლებლობის გაძლიერება. თავარი ამოცანა არის, რომ საზოგადოების ცნობიერების ამაღლება მოხდეს ამ მიმართულებით. სწორედ ამიტომ არის ჩართული მუნიციპალიტეტები, საკრებულოს წარმომადგენლები, საერთოდ მოსახლეობა უნდა იყოს ინფორმირებული თუ რას ვაკეთებთ და მხოლოდ ამის შემდეგ ექნება პოზიტიური შედეგი. საქართველოს მაგალითია, რომელსაც უნდა მიუბაძოთ, რათა კლიმატით გამოწვეული კატასტროფების რისკის შემცირება კიდევ უფრო წინ წავწიოთ. ჩვენთვის დიდი პატივია ვიყოთ საქართველოს პარტნიორი ამ მიმართულებით და მადლობას ვუხდით შვედეთის, შვეიცარიის და რა თქმა
უნდა საქართველოს მთავრობებს შესანიშნავი თანამშრომლობისთვის. 154 ფერმერს გადაეცა აგრომეტეოროლოგიური მონიტორინგის გაჯეტი, რაც მათ საშუალებას აძლევს სწორად დაგეგმონ აგროსამუშაოები და თავიდან აირიდონ შესაძლო რისკები. მოსახლეობისთვის ასეთი მონაცემების ხელმისაწვდომობა კი ხელისუფლებას ეხმარება ინფორმირებული გადაწყვეტილებების მიღებაში. ღვინის პირველი ლაბორატორია გაიხსნა ბაღდათის მუნიციპალიტეტში. ლაბორატორია არა მხოლოდ რეგიონის მეღვინეებს, არამედ მთელ დასავლეთ საქართველოს მოემსახურება. პროექტი გერმანიის საერთაშორისო თანამშრომლობის საზოგადოების ორგანიზებით, პროგრამის ევროკავშირი ინტეგრირებული ტერიტორიული განვითარების ეკონომიკური და სოციალური ცხოვრების კატალიზატორი ფარგლებში მოეწყო. თანამედროვე საერთაშორისო სტანდარტებზე მორგებული ღვინის ლაბორატორია ხელს შეუწყობს რეგიონში მაღალი ხარისხის ღვინის წარმოებას. ღვინის მწარმოებლებისთვის ღვინის ხარისხის სერტიფიცირების სერვისებზე მომსახურება აქამდე მხოლოდ თბილისში იყო ხელმისაწვდომი. გამომდინარე იქედან, რომ ჩვენ ვართ ღვინის სამშობლო, შესაბამისად უნდა იყოს საქართველოში ხარისხიანი ღვინო. ჩვენ არ შეგვიძლია კონკურენცია გაუწიოთ დიდ ქვეყნებს ღვინის პროდუქციის რაოდენობაში, მაგრამ ხარისხობრივად შეგვიძლია გაუწიოთ კონკურენცია ისეთ ქვეყნებს, რომლებიც ტრადიციულად აწარმოებენ ღვინოებს. დღის ამბების ნახვა ვცლად რუსთავი 2 წერტილი G-ზე შეგიძლიათ. მე კი ამით გემშვიდობებით 9 საათამდე.